მონაწილეა. აგვისტოს ომის დღეებში ზვიად რატიანი მუშაობდა კომპანია ჯეოსელში. ის დათანხმდა ფრონტზე წასვლას მაშინ, როდესაც ოკუპანტები ბოჭკოვან კაბელებს აფეთქებდნენ. თქვენ თუ აგვისტოს ომის დღეებში ჯარისკაცებს უკავშირდებოდით, ეს ზვიად რატიანის დამსახურებაა. თქვენ თუ აგვისტოს ომის დღეებში ტელევიზორს უყურებდით, ეს ზვიად რატიანის დამსახურებაა. აგვისტოს ომის დღეებში აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველო რომ კავშირს არ კარგავდა, ეს პოეტი ზვიად რატიანის დამსახურებაა. თავისუფლება ზვიად რატიან! თავისუფლება! თავისუფლება ზვიად რატიან! თავისუფლება! თავისუფლება ზვიად რატიან!